βαρεμπούλη εβυσαρχούλια μαγραμσα πλαύση αρχαχούλια. Κάρικ Δάκουρουδη. Ράτο Δάκουρουδη. Δημήτρη, α? Αι μαγαρή συμβέρα, δίδας και πίστευε, τάντσκο Ιανούρη. Αι αμελωδία, σαρά η τζάλια μαγαρή λεξία, κράζε τάτε πουλή. Αι οκούρι, τάντσκο Ιανούρη. Αι οκούρι, σακουαρέπουλη, τουπλή άραρη, κάτσβι το μέρε. Κάι γε, κάμα η τσουαλό. Σαν φιλοσοφία ράτο γέρσε. Μα είμαι ρογουράρι, τάτε πουλή, να χεσί του πιζάει τζάλια τσου Ιανούρα, τώρα και πίστευε. Γιατί ράμι ούνα κιτρά αρκετσίνου. Σαν χέρω με τσκουάς μάσταυλη. Χω αράμ τσκείς, άρα άρα τους. Ρώτης γάσταυλη. Άρα νου ρω, χω τσκουάς μάρε και πχομυρό εσύ άρα. Και μου γάρε κιάν εσύ αργά και το εσύ άρ μου ήξε. Με τσέκρε βήξε βήρα χαλξι. Σου χω βάρτους γεούλεπι Κασταντίν Δημητρόβιτς, πόλνος σου, ρα. Τα τέτ να τέτρο βάρ Δημητρίτς. Δημητρίτς, πάει γρε ρα. Τα γεούνεμι ρε αργίντα ρε κουέλασταν. Άγρε χαλαλα τον ήκνεμι τώρα. Χωχέτα βαρά. Μέρε μόκητρε αλτεπία νουκάν. Άι μ κάτς μαρούτκο κίνωση κάξος. Άι ράκουια μ κάτς. Άι μ κίνωση ρομαρίς ρε. Άι ρομάμπος κουέα νουρσιτουάς. Ρομβίνα. Άι άιχλα γέτκουι ρε. Βίσας τσάμα τσουιό ήμαν τσάμ χαδαό. Α? Κατά πλακούνται πλέον, μέχρι να έχετε μη πλακούνευσε. Κάει αρετό! Ράσακετε μητχαρι, α! Σε σιτσοτσχνε αγαλγίντα παζαούστα! Αι μέρα τα κυσάβε έρθει μητχαρι, ρά τα κυσάβε. Σαν τα τσόβι, το τσόβι. Σαν τσόβι γάμα και μήνε, έρθει γάμα και μήνε, α! Ай, че пакъс към таракинда? Айме, шарши го ехо, мет шарши го. Айме, Димитрич, нахи много ракери не все като ти гава ми бъде на отбор към това. Разгадам да ти бъде, че ми да ха. Άρα να είναι κάστινγκ. Κάουκμε κάστινγκ Κριστίνε Ρόλζε. Ελένε μου, δεν ήταν σε όλη την άμπκη μου Θεμούρι, ρογόραμ, πάω σε άσχημα, θεμούρι. Κμάτλοφτ, καργατά. Ρώτησε. Χουάλε, χουάλε, κατά ουξάουνιτ. Σέναρ, τάκι καουσίρ δεν πατάσει στην τίτα, μουσαόμπα σβίτσκεπτ. Χουάλε, κάσα και πια. Μάτλοφτ, πατάνε, Γιώργη. Να ζάνευτ, τσεμοσένη, ερωέλενε. Μάτλοφτ, κουέν. Ქვენ ვერც კი წარმოიდგენთ რას ნიშნავს რეჟისორისთვის თქვენნაირ სრულყოფილ არსებასთან ერთად მუშაობა. ეს არის სრული ბედნიერება. Და კიდევ ერთი რაღაცა ძალიან დიდი მოკითხვა ჩემს თემურს. დიდი სიყვარული და დიდი მოკითხვა. ეს კაცი რომ არ იყოს დღეს ქართული კინო არ იქნებოდა. მოკითხვა თემურს გელოდებით.
Ախոտ է դետա։ Վատա գեմ արդա տիրիտ։ Արա, արա, պերի։ Սուտետ խոմ արխարդ։ Արա, ալի մամիտ անե։ Դետա թամ էր դանի։ Սուտետ խարդ։ Նուգշինի։ Այակ հետա չիկի։ Արա, պերի։ Թե մստա ուրի եկա։ Արա, արա, ռիսաճիրը։ Ուկ էտո արա։ Արա, պերի։ Ուբրոլությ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  Ան իկնեպ եք իմ ստավուրեք, որ ավիցի արգամոգուչ ես ռամ է։ Արապերի գամոգուչ է, բայ մի տոմրում արապերի խոպիլը։ Սոտաշ եմ ես շինտ։ Համդենից ու էթի ունդա։ Ոծտե խութի ան, ոծտա աթի։ Հաղթեպա, ծրայթեպե վիստույս, դետա, դետա, այխո, ռատակ եմ արդը միտխալի։ Նուկ է շինի, ախլա ուկ էտվար, ուբրալոտ ծտա շեղուծլոտ է գավե։ Շեղուծլոտ կերըք ինաղա մանքանամ գայիտանը։ Հայպս բոտավ Դետա, կամագեպին էր աղթեպա։ Արապերի արղթեպա։ Արապերի արղթեպա։ Հաց իր մամ գիտրով ալապերի իսի է։ Արմակ ուպլեպա, ծոտա ծուդատույի խան շեմ եշին ես, միտխարի արմակ ուպլեպա։ Սեի ձլվա։ Ամ գորի լեպ սարմուաշ որետ։ Համարջոբ է էլենի։ Համարջոբ է։ Հրու գուրախար, ռասշուրեմի։ Հասշուրեմի, կարգատիցիտ։ Դկեն էպի սուլուկ անդամ դեվեն։ Դակ դեվեն։ Մգրամ հաղացար գետ գովորով շեր ես խասգիս լիտես։ Հաշի ունդը շեմի շալոսխելի։ Ուբրալո� Ագրամ արձ շենիք ծեղիս խոյպիստույս սասիամոնիտ։ Գիգամ դա գիրեկատ, արա։ Մի վալդեպուլի վար շեն ձեղիսրը։ Վալդեպուլի,
მალე აღარ იქნებით. ხო. კიდე დღეს ნახე. ესე იგი განქორწინების ამბავი გაიგეთ, ხო? ხო, გავიგე. არ უნდა ვიცოდე რა ხდება ჩემ ოჯახში. რაიმე გაკლდა ჩვენგან. არც ახლა მოგაკლდება თუ მოინდომებ. გიგას ისევ უყვარხარ როგორც ხარ. უყვარდი არა? იმიტომაც გამიწია ხათრი. რამდენჯერ ველაპარაკე ამაზე? რამდენჯერაც საჭიროა, იმდენჯერ ვილაპარაკებთ. არის მომენტები, როცა კაცი მეგობარს უარს ვერ ეტყვი. მეგობარი ესპანეთშია და გიგა საერთოდ არ ახსოვს. რამდენივე ხვეწე არ წაყვე რაღაც უბედურებას გადაგყრის მეთქი. არ დამიჯერა. სხვისი გულისთვის ციხეში ჩაჯდა. და ჩემზე სულ არ უფიქრია. რაც მოხდა, მოხდა. გიგა ციხეშია. შენ მისი ცოლი ხარ. პატიმრის ცოლს კი სხვანაირი მოქცევა მართებს. მაინც როგორი? ამას ეხლავე აგიხსნი. როგორ ასე? რომელი საქმე? საერთოდ ეკითხე. აა, საერთოდ არ აღვშოს. ლევანისთან ურთიერთობის საქმე როგორ მოდის? რა არის? ძალიან ბევრი საქმე იყოს, უ გადარბენებზე ვიყავი და აღარ მოვასწარი უბრალოდ. კარგი, მაშინ მე საქმეზე მინდა დაგელაპარაკო. ლევანის იდეას რა ვუთ? რომელ იდეას? ესე ლევანა ყოველდღე მოდის იდეები. დანელეზე გიკითხე. აა. რა ვიცი, რა უნდა ვუყოთ, უნდა გავაკეთოთ რა. შენ როგორ რაღაც მანდავე წარმოგწონს ეგ იდეა, ხო? რატომ მომწონს? რა ვიცი, იმდღე ძალიან გაჯიოდები და. არა, მე რო დაფერთი, კარგი იდეა მშვენიერი. ხო? მაშინ მე დაიწყო. ვინმე? ხო, შენ. აი ცა მე რატომ? ასე საჭირო. ისო შენ გახარებას ერთი ბოთლი კიდე მომიტანე და. რა იყო დღეს უკვე მესამე ბოთლსო? ო რაღაცა ვერა ვარ იცი კარგად. უნდა ცნებას გაგიზომა. რო გამიზომავ მე რა. მერე წამალ დაგალებინებ. კარგია. აბლეთ მობრუნებული სიცოცხლის დედა ვატირე მე. კარგი რა, ნუ იცი ესეთი სულელური ლაპარაკი რა. თავს უნდა მიხედო რა, მოკლავს ამდენის ბაბუჯო. პატარა ბავშვი ხო არ ახარ? კარგად საქმე, კარგად. ადრე სამწუხაროა. მალე ქორწილი გვექნება. აი მარიამს რო დავაბინავებ, მე მივხედავ ჩემ თავს. რატო ხარ ასე დარწმუნებული ჩემო კარგო? ჰმ? რას ქვია რატო ვარ დარწმუნებული? მე ნაკოტებ უკვე მოვილაპარაკეთ, კაცო, ქორწილის ღე დავთქვით. ვერ ხედავ ლევანი რა, ყურებამდეა შეყვარებული. ლევანი კი არის შეყვარებული. მაგრამ თინას რა უყოთ, თინას? აი დარწმუნებული ვარ ეს ქალი ჩაშლის ამ ქორწილს რა. უცა შენ რამე გაიგე კიდე? დიახ. გავიგე. ჩემი ყურით მოვისმინე. რა მოისმინე? დედაშვილის ჩხუბი. აი იმ დღეს იქ რო ვიყავი. კარებთან მიდექი და გავიგონე ლაპარაკობდი. მარიამზე ლაპარაკობდი. მოკლე დავდექი და მოვისმინე რა. უცა რა, კარებთან იდექი და უსმენდი? დიახ. აბა რა მექნა? მაინტერესებდა და რა მექნა? მე რა? მე ეს ქალი კატეგორიულად წინააღმდეგია. რატო კაცო, რატო, რატო, რატო? ეს რო ვიცოდე რატო? არ ვიცი, არა. შენადა, ლევანმა რა თქვა მე? რატო გემო? მართა ცუდად ხო არა? მაგრამ მომიჭირა რა. დამას მოკიდა, მერე ეს რო არ ცოი. კაი, კაი, ეხლა მე დაურეკავ სასწრაფო. დამტო რა. ნუ გეშინია, ჩემო კარგო, მოიცადე ერთი თუ.
დროს წვილად დამდვილად არ კარგა. რატომ უნდა დავკარგო? ისიც მეყოფა, რაც გიგას და თქვენს გამოდავკარგე. ყველაფერს თავი დავანებე და სახლში დავჯექი. ჩემი ხათრით? თქვენი და გიგასი. თუ გიგასი და ჩემი. რა მნიშვნელობა აქვს? აქვს. ესე იგი გიგას ხათრი არა გაქვს? გამოდის არც ჩემი. რა გინდათ ჩემგან? კი ბატონო, დიდ პატივს გცემთ. მაგრამ რა ვქნა? გიგამ თავისი გზა მოძებნე. მე ჩემსას მოვძებნე. საინტერესოა ნედა რა გზა. ეს უკვე ჩემი საქმეა. არა? ეს მარტო შენი საქმე არ არის. ჩემიცა. შენი გადაწყვეტილება მე არ მომწონს. კონკრეტულად რომელი? არც ერთი. მომისმინეთ. ეს ჩემი ცხოვრება. და როგორ ჩავთვლი საჭიროდ, ისე მოვიქცევი. ელენე. კარგად მომისმინე და აი მახსოვრე. შენ მოიქცევი ისე, როგორც მე ჩავთვლი საჭიროდ. გასაგებია? ორი გრამი ამოიღე. ქალბატონო, ძალიან მაღალი წნევაა. სტენოკარდიული შეტევაც. უნდა გადავიყვანოთ. ესე იგი საშიშია. გადაყვანა აუცილებელია, იქ კარდიოლოგიურში უამრავი საშუალებაა. აუცილებლად უნდა წავიყვანოთ. ეს თუ დავითანხმეთ. აუ, შენ შემოგევლა. ჩემი გოგო, კუნჩი არ დამარჭოდა ლამაზ მანდილოსებთან არ მომჭრათა. მას რო კიდე ხუნდობის თავი აქვს, რა სადაც საჭიროა, იქ დაგარჭობენ. სასწრაფოდ ყოდეს და დაუცილებლად წავყვანოთ სამადგომში. მამას ამბავი არ იცი, არ წამოკვალია, ხეიმთობაც მინდა ყოდე. ჩხარა ჩხარა წავარ ხოლმე. აუ, იქიმო, ძალიან მომიჭირა. ელისო, მე მგონი გიკვდები, იცი? კაი დაშოთ, არა. წავიდეთ საავადმყოფოში. გამოიკვლევენ, წამალს მოგცემენ. ხო, კიდე დაუბრუნდებით უკვე, წავიდეთ რა. ხედავთ, ერთი წავი ბორძიკე და უკვე მიშორებენ თავიდან. სწორს გეუბნებათ. შეტევა შეიძლება კიდევ განმეორდეს. უნდა წამოხვიდეთ. მაშინ ჩემი მანქანი წამოვალ რა. არა, არ შეიძლება თქვენთვის ახლა სიმშვიდეა საჭირო. თანახმა ხართ? შეთქვენაერ ლამაზ მანდილოსთან სადაც მეტყვით იქ გავყვები. ლალი, გიზოს უთხარი საკაცია მოიტანოს. აბაბაბაბაბ, ლალის ძეკ. რას ქვია საკაცი, კაცო, დავრდომილი კი არა ვარ. ჩემ ფეხი წამოვალ რა. ო. აკაკი, ოღო თხილად რა, ძალიან. გასაგებია რომ ხათრი აღარა გაქვს. აღარ გიყვარვართ. მანე ჩემზე არ ვამბობ. გიგა აღარ გიყვარს. არ გეშინია მაინც? რისი უნდა მეშინოდეს? ჩემ? იმ გორილებს ჩემს თავს აცემინებთ? რა სისულელი. ეგ რომ მინდოდეს ის გორილები, როგორც შენ მათ ეძახი. სულ იოლად შეასრულებდნენ ამ მარტივ საქმეს. ძალიან დიდი მადლობა. არა, არ გიპირებ, არ გიპირებ. მე ძალიან მომწონს პირიქით ადამიანები, რომლებიც ცდილობენ საკუთარი შრომით გაიტანონ თავი. მაგრამ რასაც შენ აპირებ, შენი საქმე არა. მე? რას ვაპირებ? მაგალითად კინოვარსკვლავობას. რატომ? აბა რა არის ჩემი საქმე? სახში ჯდომა. არა. ის გზა
რომელზე დადგომასაც აპირებ. ადრე თუ გვიან მაინც მანდ მიგიყვანს. ვიღაცის კმაყოფაზე სახლში იჯდებ. ვიღაცის ნაკით ბინაში იცხოვრებ, ვიღაცის ნაკით მანქანით ივრი. თუ მაინ და მაინც ქვის კმაყოფაზე გინდა ყოფნა, ჩემ კმაყოფაზე იყავი რა. არავის კმაყოფაზე არ მინდა ვიყო. მოკლედ. შენ დღეს კასტინგზე იყავი. დიახ. და დამამტკიცეს კიდეც. მოდა ჩათვალე რომ ეგ ფილმი დაიხურა. რატომ? დაფინანსებლები იტყვიან უარს. თუ არ გინდა ასე მოხდეს, წახვალე ხლა და დარეკა. ასევე წამოხვალ იმ ბარიდან, სადაც დაწანწალებ, თორემ ის ბარიც დაიხურება. და გიგასთან გაყრაზე არც იფიქრო. ძულხართ. მე გძულდე. გიგა გიყვარდეს. ესე იგი, ლევანის იდეა მე უნდა განმახორციებო, არა? ხო, მეტი დაიწყე უკვე. მე დავიწყო. ხო, შენ თემო, შენ. არა, უბრალოდ მეგონა რომ ლევანი დაიწყებდა. ლევანი მოგვიანებით შემოგერთვა, მაგრამ შენ უნდა დაიწყო. აი, ცემოცე გამარგვე, ესე იგი რა გამოდის? ლევანი დრო და დრო ძვირფას იდეებს გადმოგვიგდებს და შესასრულებლად მე უნდა ვირბინო, არა? აკეთიკით. თემო, ლევანი არის ჭკვიანი და ნიჭიერი კაცი, მაგრამ ლევანს არ აქვს გამოცდილება. გამოცდილება გაქვს შენ. სამაგიეროდ ჭუა და ნიჭი მაგრია, ხო? მე გამიტყობს. მე შეიძლება გთხოვო. მე კარგად მახსოვს, რაც მთხოვე. და მაგთხოვ მას შევასრულებ. ხო და ძალიან კარგი. ესე იგი, მე უბრალო შემსრულებელი ვარ. თემო, წინადადება არ იმისაღები? კი ბატონო. მაშინ და შევასრულოთ, ხო? მე იმას არ გეუბნები, რომ ლევანი დაჭდება გულხდაკრეფილი და დაგიწყებს ყურებას. მაგრამ ამ საქმეს შენი ნიჭი და გამოცდილება ჭირდება. გაიგე? დიდი მადლობა. თემო, ძალიან გთხოვ, არ გინდა რა. შენ ძალიან კარგად იცმე, შენ როგორ პატივს ხცე. და ლევანის მაგითო ჩაგაბარა სხვადასხვაზე. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. თემო, მე მგონი შენ რაღაც ნერვები არა გაქამბულო დროს ეს რიგში. გადმოგირეკავ. კოტე მაპატრიერა ერთი წუთით. ხო. რა? ო კარგი, კარგი. კარგი მომდივარ. დამელოდე. აი. ხო, მაბათე. იმედია ძალიან მნიშვნელოვანი ზარეო. ისეთი არაფერი. შედობა? კი. შედობა. ალოვანს. მოკლედ მე მასალებს გავეცნობი და დავიწყებ. კარგი? ხო, მე კიდე ლევანს ვეტყვი და გნახავს. კარგი. წავა.
Ну, гешиния, патарау. Ак, вер могуагнебен. Ме арафрис ар машиния. Арц имиси, коте ром гаигеб шуни шехудари самбоус. Арц магис. Америкаши агар газав, хо? Шен райце. Ме квалапери вици. Чуен тан кавсу ин ме? Моклет вици. Ису вици, шен сцин агамдек, рагац лепс рухлар тавен. Ахали амбавиру, рагац ес даа пиребе. Иси цици раса пиребе? Магац шен метуи. Ме? Ме ар вици. Ара марсла ар вици. Ода гаиге. Сайде мојтана рукавиќе. Се ти гамцаребули харом, ела перс гајиќе. Ра? Рагаца странат ме лапаракеви. Странат ге лапаракеви туара, ела перс шенгами геп метке. Туара да ме гавиќе одна могујане бит, амитом гирчевнија, сакаме сми хадо да ела пери гами го метке. Зура, зура. Натија, чему карго Левани Сарецхи олти цалке кондес, карги? Радше ехеба батон Димитрис. Сагамо ти шеди холме, им торо дилит. Мага Сарецхи с манкани с чартос верови верда астрепс. Раса интересува да ми ја ни опила батон Димитри. Ми да гидхра, ара марто хигиени сухри. Кого е бо? Хоар шегишлит хелс аваром овитхо, а? Тагере, када амо ги танди? Езеги шегишлит, хо? Мава дуго калбото антине. Ара, Натија, амо джахши авис модугеба, че ми прерогатива. Кан се кутроби троце котем тхос. Задишен, сарец хсмихете, кај кеќи. Ава, чај хоар гирчевнија? Нашим цуана икос, хо? Каргим цуана икос. Чуен зе, агар цере нараперс. Հոցած էրդնեն, ռատո ծերենով, ախլաղար ծերենդը ներվիվլով։ Դինա, զետ մետի արձ ուրադղեպը վարգադա, արձ ուրադղեպը մա։ Հոմ։ Ալբատ։ Ես էլիսոսի է, շենց արմոյդ գինե չեմի։ Ամսախշիր ամարդո էլիսոս նամ Արապերի? Աշին թու Արապերի ռատոխար ին աղմդեգի լեոնիս դամ արիամիս ջուրիս ձորիս. Մի արավարձ ին աղմդեգի. Արդլա? Ելիսոս ուտքովս շոտաստուս, շոտակ իտե մեմ մել ապարագամ. Մեկ իտեպ էրով մա մի ուեց շոտասրում կործոլի մալի է իկնեմատը դանիշնատ կործոլիս դղեց։ Կոնդույս կործոլիս դղեց դանիշնատ հատպերիս դոլպասի արա։ Չենք ջեր արուշ են իշուլի ամիստույս պսատարիս։ Կջերա։ Դինա, մամա Մարիամսկիտ է բավշովիտար ձալսու է ձախի։ Շոտա, շոտա կավիշ վիլիվից զրդիտա լևանս, արդադիո դա արսատ պեղսարատը կավտա իմ տավիս նադիրով էպսի դա սատևզայութրով լևանի արձ այխանատան։ Ես Հոտայցիրան։ Նատի եմ անդրասագետ է։ Արա, արա, պերս կալբատոնը թինա, մին դոդա մեկ իտխա շեիտ լբատու արա բատոնը դիմիտրի սատախշի շեսլով։ Մոդի սադիլ զադամի խմարը, մոդի եկ։ Թինա, մեջ են թան արդամին թարև է լապարակ Алло.
Ხომ არიან? Რა? როდის? Მოიცი, მოვდივარ, ეხლავე მოვდივარ. Რა ხდება? შოთას რამე ხომ არ მოუვიდა? ხო. გული აქვს ცუდად და კარდიოლოგიურში წავყვანიათ. ალბათ ინერვიულა რა. წავედით. ნათია, მიხედე ყველაფერს რა. მოვალე მალე. Ხტებელენ. Რა ხდება, მოიღეხმა? ცაცია იყო ჩემთან. მე რა უნდა? გიგა უნახავს ციხეში. იმანაც ადგა და ყველაფერი თავის ფარველ მამიკოს უამბო. კი, მაგრამ გიგას რა დაუშავე ესეთი, რომ ცაცია მოგიგზავნა? ყველაფერი ვუთხარი. ვუთხარი, რომ ასე აღარ შემეძლია და უნდა გავცილდე. ყველაფერი სწორად გითხოს, აგინდა. თემო, შენ ბევრი რამ არიცი. გიგას ისევ ძალიან უყვარდა. ცაცია კი თავის საკუთრებად თვლის. მერე გაშორდი გიგას და აღარავის საკუთრება აღარ იქნება. რა მარტივად ლაპარაკო? მოცება რა არის ამ აშერთული? ა? ცაცი ამას არ დაუშვებს. არასდროს შეეგუება. მოცე ცაციას ვინ ეკითხება ვერ გავიგე. თუ შენ შენი არჩევანის უფლება არ აქვს. ცაცია თulis რომ არჩევანი უკვე გავაკეთე. მე მისი საყვარელი შვილის ცოლი ვარ. კარგი, კარგი, დამშვიდე, დამშვიდე. მითხარი რა გითხრა ცაცია? სახლში მოვიდა ვიღაც ამბალებთან ერთად და დაშინება დაიწყო. ვიცი დაგაშინა. იცის რომ ფილმში უნდა ვითამაშო. აა. ეგერ მოეწონა. ხო. თქვა ფილმსაც დავახურინებ და ბარსაც. მაგარ შარში ხარ გახვეული. შენ არიცი ვინ არის ცაცია. დამშვიდე. მერაფერს დაგიშავებს. არიცი რა შეუძლია ცაციას ყველაფერზე წავა. სამაგიეროდ შენ იცი რა შემიძლია მე და იმ ხალხს, ვინ ჩემს გვერდით დგას. რა ვქნა თემო? მითხარიქთ ხო? იფიქრე ელენე, იფიქრე. Разы. Да мехмаре да. Да нарчас мем ухедав. Арвиц. Вот арвиц. Арвици ракна. Гагетейс. А чем твой сервис укетес? ელენე, ჩვენ ერთმანეთს უნდა დავეხმაროთ. გაიგე? ერთმანეთს. ზამო, ზამო, სახში გაგიყვანე.
Mm-hmm.